ქალბატონებო და ბატონებო, შეიკარით ეს ნაბიჯვარი ღვედები, რადგან დღეს ვეშვებით ამ დედამოტყმულ, ყველაზე გახურებულ, ყველაზე დებილურ და სრულიად ჯანდაბისეულ დებატებში თანამედროვე ეპოქაში, BMW თუ Mercedes-Benz-ი, ბრძოლა ისეთი ფუჩუ ინტენსიურია, რომ ოჯახები დააშორა ერთმანეთს, მეგობრობები გამოუტყნა და თვითმეპარკინგეებსაც კი ცხოვრების გადაწყვეტილებაში ყლეობა შეატანინა. ვინ უტყნავს ტვინს ყველას? ვინ მეფობს ამ გამოსირებულ სამყაროში? რომელი ნაბოზარი ბრენდი გათვალისწინებს უფრო დიდი ყლეივით, რომელიც მაინც ბენზინის ფასებზე ტრაქს იგლეჩს? BMW-ს ფლობა მაშინვე გაძლევს უნარს ჩაუჯდა ყლეებში 160 კმ სიჩქარით და ამასთან დედის ტრაქზე დაიკიდო მოხოვის სიგნალის გამოყენება. ამასობაში Mercedes-ის მძღოლები ისე არიან გამოთქმული საკუთარი მასაჟური საჯდომებისა და ამბიენტის განათების რეგულირებით, რომ საგზაო წესები დედის მუტელში გაუშვეს. შენ არ ატარებ BMW-ს, შენ მას უბოზებ. შენ არ ფლობ Mercedes-ს, შენ მოთქმულად დაფრინავ ცხოვრებაში როგორც რაღაც ყლე სულთანი ტყავით გამოთქმულ ეტლზე. ვკითხე ნებისმიერ BMW-ს ფანს და ეს ნაბიჯვრები გეტყვიან, ეს არის საუკეთესო სამანქანო მანქანა. ვკითხე Mercedes-ის ფანს და ეს მოთქმულები ზრდილობიანად ჩაიცინებენ სანამ ჩურჩულით გეტყვიან, მოთქმულო გლეხო. BMW მთლიანად გამოთქმულ პერფორმანსზეა, მკაცრი მართვა, პრეციზიული ინჟინერია და ზუსტად საკმარისი ცხენის ძალა, რომ ყოველი სიჩქარის ბორცვი პირადი შეგინებად იგრძნო. ეს მანქანები აშენებულია მართვის მოთქმული ენთუზიასტებისთვის, ან იმ ნაბოზრებისთვის, ვისაც სურს ითამაშოს მართვის ენთუზიასტის როლი, სანამ საცობში ყლეობაში იხრჩობა. Mercedes-ი. ჯანდაბა Mercedes-იც აკეთებს პერფორმანსს. მაგრამ ფუფუნებაში. რატომ უნდა იგრძნო ნაბიჯვარი გზა, როცა შეგიძლია გადაუტყნა მასზე ხელით ნაკლეები ტყავისა და გერმანული ტრაკის ღრუბელზე? BMW-ს სურს იგრძნო თავი ცოცხლად, Mercedes-ს სურს იგრძნო თავი გამოთქმულად მაღლა ვიდრე ის ნაბოზარი გლეხები, რომლებიც ჯერ კიდევ უბერიქსი უტყნავენ ტრაკს. BMW ახარისხებს თავის მანქანებს 3, 5 და 7 სერიაში, როგორც რაღაც ნაბიჯვარი, ძველი, მისტიკური იერარქია. მერე ამატებენ ამ ყლეობაში X, M, Z და S სერიას, რომ შენი მოთქმული მართვის გამოცდილება მილიმეტრამდე მოირგო, დედას ვდიცავარ. Mercedes-ი მეორე მხრივ იყო, დედაც მოვტყანთ, მოდი გავაკეთოთ მანქანა ყველა გამოსირებული ადამიანისთვის, დედამოთქმული ცხოველისთვის და ყლეღთაებისთვის არსებობაში. გინდა კომპაქტური ქალაქის მანქანა? ფუჩურბუმ, სმარტი. გჭირდება ფუფუნების ნაბოზარი ფურგონი. ბუმ ტრაქში, სპრინტერი. გინდა ჯეფ ბეზოს ყლეების კომპლექსი გაუჩინო. დედის ტრაკი ბუმ, მაიბახი. Mercedes-ი არის ყველა ნაბიჯვრისთვის, დაწყებული უნივერსიტეტის ახალგაზრდა ფინანსური გამოთქმული ბროდან დამთავრებული ნავთობის მაგნატი ყლით, რომელიც ნაბოზარ მზის სათვალეს შენობაშიც ატარებს. BMW არის თრილერების მაძიებელი ნაბიჯვრებისთვის, რომლებსაც უნდათ რომ მათი ნატყნაური საჭე ისეთივე ზუსტი იყოს, როგორც ქირურგის ნაბოზარი სკალპელი. BMW-ები უფრო მსუბუქი და საწვავის ეფექტურია, ასე რომ საშუალებას მოგცემს მოთქმულად გაკოტრდე ოდნა უფრო ნელა. Mercedes-ს არ ყიდულობ თუ საწვავის ნაბოზარი ეკონომია გაინტერესებს, Mercedes-ს ყიდულობ, რადგან სიამოვნებას იღებ 200 ბენზინგასამართ სადგურზე, როცა ყლეობის მიუხედავად იღიმები. ნაბიჯვარო. Mercedes-ი არ უტყნავს ყლეებს, როცა საქმე უსაფრთხოებას ეხება. 5 ვარსკვლავიანი უსაფრთხოების რეიტინგი, დედას ვდიცავარ. S-კლასი. ეს პრაქტიკულად ნაბოზარი ბუნკერია ბორბლებზე, თუ უსაფრთხოება შენი პირველი პრიორიტეტია, ნაბიჯვარო იყიდე Mercedes-ი და იცოცხლე კიდევ ერთი დღე. BMW. ჯანდაბა მათაც აქვთ ნაბოზარი უსაფრთხოების ფუნქციები. უბრალოდ ისინი ვარაუდობენ, რომ ძალიან დაკავებული იქნები მოძრაობაში ფორმულა 1-ით ის მძღოლივით ნატყნაურ ქსოვით, რომ ეს ყლეობა გამოიყენო. მოდი ვიხოთ გულწრფელი ნაბიჯვრები, ორივე ეს მანქანა გაუფასურდება უფრო სწრაფად, ვიდრე შენი თვითშეფასება ნაბოზარი ცუდით მის შეჭრის შემდეგ, მაგრამ Mercedes-ი ცოტათი უკეთესად უტყნავს ტრაკს ღირებულებას, ალბათ იმიტომ, რომ ნაბიჯვარ მდიდრებს უყვართ ძველი S-კლასების ყიდვა უბრალოდ იმისთვის, რომ დააპარკინგონ თავიანთ 10 მანქანიან ნატყნაურ გარაჟებში. BMW, თუმცა ღირებულებას კარგავს როგორც თვითპატივისცემის არ მქონე, ბოზი 2025 წელს. იმ დროისთვის, როცა ავტოსალონიდან გამოთქმულად გამოდიხარ, შენი მანქანა პრაქტიკულად ძალიან ძვირი ნაბიჯვარი ქაღალდის დამჭერია ძრავით. BMW თუ Mercedes-ი. ეს ნაბოზარი კითხვა მსოფლიოს აწამებს, ნაბიჯვარო. საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება შენზეა, მოტყნულო მკითხველო.
გინდა იყო ის ყლე, რომელიც მოძრაობაში კლავს ყველას და არასოდეს იყენებს მოხვევის სიგნალს. აირჩიე BMW. გინდა გამოიყურებოდე როგორც ცნობი ნატკნაური, რომელსაც სპეციალურად აქვს დაქირავებული ადამიანი, რომ დაუთვალოს ას კოპიურები. აირჩიე Mercedes-ი გამოთქმული. უნდა გვახსოვდეს, რომ ორივე შემთხვევაში ეს ორივე ნაბოზარი ბრენდი გადაგაქცევს იმ ტიპად, რომელიც საუბრის დროს ხმამაღლა ჩაურტყამს გასაღებებს მაგიდაზე, რომ ყველამ დაინახოს შენი ნაბიჯვარი მანქანის ლოგო. ასე რომ დედაც მოვტყანთ, ნაბიჯვრებო, იყიდეთ ის, რაც გინდათ. თუ მდიდარი ხარ, ორივე იყიდე და მერე ისე იტრაბახი ამით, თითქოს ნობელის პრემია მოიგე, მოტკნულო. და თუ ვერც-ერთს ვერ ყიდულობ, ნუ იდარდებ, შენი Toyota Prius-ი შენთან იქნება მაშინაც კი, როცა ეს ნაბოზარი გერმანული მანქანები უკვე მეხუთე ხელში გადავლენ, დედის ფუჩუ. ასე რომ ჩაჯექი შენს მანქანაში, რომელიც გიყვარს და უბრალოდ იმოძრავე, ლეო. ცხოვრება მოკლეა ამ ნაბიჯვარ დებატებში დასაკარგად.